19 იანვარს სრულიად მართლმადიდებელი ქრისტიანული სამყარო ნათლისღების საუფლო დღესასწაულს აღნიშნავს. ამ დღეს აგრეთვე ღვთის განცხადება ეწოდება. სწორედ მაშინ განცხადდა პირველად სამება, როდესაც მდინარე იორდანეში წმინდა იოანე ნათლისმცემლის მიერ ძე ნათელს იღებდა, სულიწმიდა მტრედის სახით ჩანდა, ხოლო ციდან ისმოდა მამის ხმა: ესე არს ძე ჩემი საყვარელი, რომელმე სათნო ვიყავ. ამ დღეს ყოვლადწმინდა სამება განცხადა მამა ღმერთი ხმით, ძე ღმერთი როგორც ადამიანი და სულიწმიდა ღმერთი როგორც მტრედი. და ამ განცხადებას მამა ღმერთი ადასტურებს, რომ ესე არს ძე ჩემი საყვარელი, რომელმე სათნო ვიყავ. ეს არ იყო იესო ქრისტესთვის, ეს იყო თითოეულ ჩვენთაგანისთვის დასტური იმისა, რომ იესო ქრისტე არის ის მესიე, ძე ღვთისა, მოვლინებული ხსნელი კაცთა ნათესავისა. დღესასწაულს წინ უსწრებს ერთდღიანი მძიმე მარხვა. ნათლისღების წინა დღე მძიმე მარხვა. ამ მძიმე მარხვით მორწმუნეები ერთგვარად გამოხატავენ დიდ პატივისცემას. ყოველთვის უნდა გვახსოვდეს, რომ რაიმე დიდი დღესასწაულს ადამიანი ემზადება ერთგვარი მოწიწებით, ერთგვარი რაღაცის დათმენით, და ეს მარხვა სწორედ არის ის, რითაც შეიძლება ადამიანი რომ ღირსეულად მიეახლოს აი ამ დიდ დღესასწაულს. ამ დღეს ისევე როგორც ნათლისღებას, ყველა მართლმადიდებელ ტაძარში აღესრულება წყალკურთხევა დიდი აიაზმის წესით. დიდი აიაზმის წესით ნაკურთხი წყალი დღესასწაულზე ურიგდებათ მორწმუნეებს. ამ წყალს უფლის მიერ კურთხეული იორდანის მადლი ეძლევა და ჩვეულებრივი წყლისგან განსხვავებით არ იხრწნება. ამ დღესასწაულზე, როდესაც წყალი ეკურთხება, ამ წყალს აქვს ძალიან დიდი ძალა და აი ეს წყალი უნდა ვეცადოთ, რომ მთელი წლის განმავლობაში შევინახოთ და გამოვიზოგოთ. გამრავლება შეიძლება ამ წყლის, რომ და ჩვეულებრივ წყალში რომ რამდენიმე წვეთით ჩავაწუთოთ, ეს იგივე უკვე დიდი აიაზმაა და უნდა ვიცოდეთ, რომ აქ მოცულობაში და სიმრავლეში არ არის, აქ ლაპარაკი არის წმენაზე, ვინ როგორ მიიღებს აი ამ დიდ სიწმინდეს. გადაცემა კვირიაკე აბჭალის წმინდა იოანე ნათლისმცემლის სახელობის დედათა მონასტერს ეწვია და იქ შეკრებილ მორწმუნე მრევლთან ერთად სადღესასწაულო წირვას დაესწრო. წირვა ტაძრის წინამძღვარმა დეკანოსმა რევას სიხარულიძემ აღასრულა. წირვის დასრულების შემდეგ მამა რევაზმა მრევლი დალოცა და ქადაგებით მიმართა. განცხადება ყოვლადწმინდა სამებისა მოხდა დღეს, ანუ დღევანდელ დღესასწაულზე. ამ დღესასწაულზე, როგორც ეს წინასწარმეტყველებაში არის და როგორც წმინდა წერილში წერია, იორდანე უკუნიქცა მართლუკუნო, დელთავარი ან მღდელი, როგორც კი ჩაყობს ჯვარს, ყველა ხედავს, რომ აი იმ წამს ჩერდება იორდანე და უკუნიწებს სვლას. ეს ისეთი აშკარა სასწაულია, რომ ამას ვერავინ ვერ უარყოფს. ვერ თქვენთაგან შეიძლება გაუჩნდეს შეკითხვა, რომ როგორ ამდენ სასწაულს ხედავენ, თქვათ, იქ იერუსალიმის ცხოვრებლები, მაგრამ სარწმუნებას არ იცვლიან. იქ არიან მუსულმანებიც, იქ არიან იუდეველებიც. რატომ ხდება ეს? ხო სასწაულია. მაგრამ აცხოვარმა თავიდანვე ხო გითხრა ჩვენ, რომ თვალები ექნება და ბრმები ექნებიან, ყურები ექნება და ყუები ექნებიან. ეს უნდა გვახსოვდეს და არ უნდა გაგვიკვირდეს, რადგანაც ყველა ადამიანს ჩვენ ყველას თავისუფალი არჩევანის გაკეთების ნება და უფლება გვაქვს. ასე რომ ეს მუდამ უნდა გვახსოვდეს, რომ არჩევანს თვითონ აკეთებს ადამიანი, ზოგი უფლისკენ მიდის და ზოგი საპირისპირო გზას ირჩევს სამწუხაროდ. ღმერთმა დაგლოცოთ, ღმერთმა გაკურთხოთ და ნათლისღების დიდი მადლი გვეწეოდეს ჩვენ და სრულიად საქართველოს. მე მინდა მივილოცო სრულიად საქართველოს, მინდა მივილოცო მის უწმინდესობას, ყველა ქრისტიანს, აი ეს დიდი დღესასწაული ღმერთმა დაგლოცოთ, ღმერთმა გაკურთხოთ და ღმერთმა მოგცეს აი ამ დიდი დღესასწაულის მადლის თითეული პაწაწუნა ნაწილი ჩვენი სული საცხონებლად. ამინ. მიულოცავ სრულიად საქართველოს დღევანდელ დღეს, ამ წმინდა დღესასწაულს, ჩვენს პატრიარქს ღმერთმა ჯამთელობა მისცეს, დიდხანს სიცოცხლე, დიდხანს ყოფილიყოს საქართველოსთვის, დიდხანს ელოცოს. მიულოცავ სრულიად საქართველოს, ულოცავ სრულიად ქართველ ერს და მთელ მართლმადიდებელ სამყაროს.
და ყოველივე სიკეთეს უსურებ მათ. აი ეკლესიის წიაღს დაბრუნებოდეს ქართველიერი და შეთქმოდეს ქრისტეს გზას. წირვის შემდეგ ტაძრის ეზოში არსებულ დიდ ემბასთან გადავინაცვლეთ, სადაც მღვდელმსახურებმა წყალკურთხევის რიტუალი აღასრულეს. ჩვენი მონასტერია იოანე ნათლისმცემლის სახელობის, აი ეს პატარა ტაძარი, თუმცა რევლი რო გამრავლდა, ვეღარ ვეტეოდით ამ ტაძარში და ავაშენეთ უფრო დიდი ტაძარი 2000 წელს. უკვე იოანე ნათლისმცემლის მშობლების წმინდა ზაქარიას და მართალი ელისაბედის სახელზე და სადაც ამჟამად იყო წირვა შესრულებული. ჩვენ ახლა დიდი 9 ტონიანი ასე ვთქვათ ემბაზი გვაქვს ქვისგან გამოთლილი და ყოველ ნათლისღებას აქ ვაკურთხებ წყალს და ზიარ ჭურჭელის პრინციპით მეორე გამოდის ონკანები და მრავალ დღის განმავლობაში ავსებენ ამ წყალს და ამ წყალს უნდა ერთგვარი მოწიწებითი მიდგომა სუფთა ადგილას უნდა იქნას შენახული სუფთა ჭურჭელით და უნდა იყოს ლოცვითი გარემო ადამიანმა ეს წყალი ღირსეულად დაიცვას. მთელ საქართველოს ყველა მართლმადიდებელს ყველა ქრისტიანს მიულოცავ დღევანდელ დღეს და ყველას უსურვებ რა თქმა უნდა დიდი რწმენით მრავალს დასრებოდნენ და ალი კურთხება ბუნება ხარობს ავანახე როგორი კარგი ამინდია თანაც ზუსტად მიესადაგება ყველაფერს და ჩვენ პატრიარქის დღეგრძელობა მშვიდობა ამ საქართველოს და ყოველთვის მრავალ ყოველთვის მრავალ წელს კონდეს ეს სიხარული და ბედნიერება ეს ნათლისღებისა დღევანდელ დღეს ავიღეთ ნაკურთხი წყალი რომელიც წყალის არის სასწაულმოქმედი უნდა შევიტაროთ ოჯახში, უნდა ვასხუროთ ოჯახს მთლიანად და დღევანდელ დღეს შეიძლება ამ წყლის მიღება მთელი დღის განმავლობაში. ეს არის სამკურნებელი წყალი, გამოსაჯამთებელი, გონების გასანათლებელი და ყველას, ვინც კი მიიღებს ამ წყალს, ყველას მიიღოს სამკურნებლად. გილოცავთ, რავას დაესწარით, ყველას ულოცავთ, მთელ ჩვენს ერს. განეცხადეთ დღეს ყოველსა სოფელსა და ნათელი შენი უფალოაც მოისხა ჩვენზე და მეცნიერებით მცნობთა მათ შენთა და განსხადენ ნათელო შეუხებელო.